დანალ დღეს მაქვს tireless-ის სადაც ესე იგი შევაფასებ მე პირადად რომელი Roblox-ის თამაში მომწონს და რომელი არა. ხო, tireless-ი არის სპეციალური საიტი, სადაც შეგვიძლია ესე იგი შექმნა სპეციალური გამოკითხვასავით რაღაც ეგეთი ჩარტი და მანდ ესე იგი ესე ვთქვა დასვა რომელი მოგწონს, რომელი არა და ასე შემდეგ. ის იქნება ესე იგი ჩემი შეფასება და რეალურად არ ვაფასებ ისე რომ არ ვარ გათამაში, არამედ უბრალოდ მე პირადად არ მომწონს. ამიტომ თუ მაგალითად არ მომწონს აი Skyblock-ის თუ ჩავწერ აი ამ სიაში იმას ანიშნავს რომ ცუდი თამაშია, არამედ უბრალოდ მე პირადად არ მომწონს და მარტო მაგას ნიშნავს. ეს იქნება ესე იგი ძირითადად ჩემი აზრი ამ თამაშებს. თუ გეთ რომ რამე მსგავსი გადავიღო, სხვა რაღაცებს გადაცევი დამიწერეთ რაზე გადავიღო. შეგიძლიათ ამიტომ ლაიქი და მაგით მიხვდები და ასევე ხო რა თქმა უნდა კომენტარში დამიწერეთ რაზე გავაკეთო. ახალი ხარ აუცილებლად გამოიწერე არხი, შემდეგ აქტიურე ზარი და შემდეგ აგზავნე ვიდეოს ყურებ. მადლობა დიდი. დაახლოებით Instagram-ს თუ გენდერეს მეტი კონტენტ ჩემზე და რა გადაგვჩენია დავიწყოთ. კარგი, ეს არ ვიცი რატო არის აქ. უბრალოდ მოყვა ალბათ გადავაგდოთ უკან. ეს რა თამაშია არ ვიცი. წარმოდგენა არ მაქვს. შეიძლება ნათამაშია მქონდეს და არ ვიცოდე. აი, არ მითამაშიაში იყოს ეს. შემდეგ მოდის Adopt Me თუ რაღაც ეგეთი. არა, Adopt Me მერე არის. ეს პირადად არ მითამაშია, მაგრამ Adopt Me რო ვითამაშე, არ მომწონს ნამდვილად. შემდეგი მოდის თუ არ ვცდები Attack on Titan Roblox-ი, რაც ძალიან ძალიან კარგი თამაშია და ამას აქ ჩავსვამ. ეს არ ვიცი რა თამაშია, ამიტომ აქ გადავიყვანოთ Apocalypse Rising. მე მგონი ეს ნათამაშები მაქვს თუ კი ნათამაშები მაქვს. ნორმალური არ არის ცუდი, ეს არ ვიცი. არსენალი ძალიან კარგია, ძალიან გასართობი თამაში არის. შემდეგ მოდის მე მგონი Super Hero Tycoon თუ რაღაც ეგეთ. Tycoon-ი არ არის. უბრალოდ Super Hero Simulator თუ არსები. ნორმალურია ეს. მოდი არის რა. ეს არ ვიცი, არც ეს ვიცი. Bloxburg-ი, ნუ ნორმალური თამაშია, არ არის რაღაც საოცრება. ადრე ვითამაშე და ხო, ესეც შეფასება მაქვს. შემდეგ მოდის Block Hunt-ი, საკმაოდ კარგი თამაშია ესეც. ნუ მაგრამ კარგში ჩავსვა, იმიტომ რომ ახალი აპდეითები არ არის და ეგ ძალიან ცუდია. აი მე უგაბუგა თუ რავი რა ერქვა ამას, ძალიან დიდი ხანი არ მითამაშია და როცა ვთამაშობდი საკმაოდ კარგი იყო, კარგში ჩავსვა. ეს არ ვიცი. შემდეგი არის Skyblock-ები თუ არ ვცდები, ესეც ნუ არის რა. ესეც საკმაოდ კარგი თამაშია. მოდი იყოს ნორმალური. მხოლოდ კარგში ჩავსვა მიზეზით რომ ანუ ახალი რუკები არ გამოდის რაღაც ერთ იმაზე ხარა ყოველთვის. სახის ზვალის ახსნის Tycoon-ი თუ რაღაც სიმულატორი ადრე ვითამაშეთ ეს. ზუსტად ესე ერქვა ვიდეოსაც, სხვათა შორის და ძალიან გასართობი იყო და სხვათა შორის მოგიწონთ, შეიძლება კიდე გადავიღო. ესე ძალიან გასართობია, მაგრამ არაფერი საოცრება, ამიტომ ნორმალურში ჩავსვამ. ეს გამიგია, მაგრამ არ მითამაშია. Before the Dawn არ ვიცი. Bubblegum Simulator-ი ვიცი და ნუ არის რა ესეც. ეს საკმაოდ გასართობი იყო, ამიტომ მოდი იყოს ნორმალურში ჩავსვამ. ეს არ ვიცი. ოკეი, ეს შემეშალ არასწორად ჩავსვი აქ ქვევი ჩამოვიდან. Roblox CS:GO. ეს საკმაოდ კარგი არის, ხოდა შორი ძალიან კარგად არის შექმნილი. Car Crushers იყოს ნორმალურში, არაფერი საოცრება. Ну, პრინციპში მოდი ქვევი ჩამოვიდან ამას. Cleaning Simulator-ი არ მითამაშია. ეს არ ვიცი. Clone Tycoon-ი, ну, ესეც არის რა, ესეც არაფერი საოცრება. ეს არ ვიცით. ვიცით რა, არ ვიცი. Arts es ვიცი. Design-ით მე მგონი, ხო, ვიცი ეს თამაში, არაფერი საოცრება არ არის, ახაც ეს ჩავსვათ აქ. მაინტერესებს საუკეთესოში რომელი მოხდება. Dungeon Quest-ი მე მგონი ვიცი და ეს ნორმალური თამაშია. ეს არ ვიცი, არც ეს. და პრინციპში ისე იმებს ქვევით ჩავიდან. აი, ბევრი ჩავიდან და ქვევით რაც არ მაქვს თამაშები. Giant Survival ეს ვიცი, ეს ნორმალურია. ეს არ ვიცით. Hide and Seek-ი საკმაოდ კარგია. ჩავსვამდი ზევით, მაგრამ საკმე იმაშია, რომ აქაც რუკები არ გამოდის, ამიტომ იყოს კარგი სიმაში. ეს არ მაქვს თამაშები, არც ეს. Island Royale-ი ადრე ვთამაშობდი და საკმაოდ კარგი იყო, ამას კარგში ჩავსვამ. Jailbreak ჩემთვის, პირადად ჩემთვის საუკეთესო Roblox-ის თამაში არის, რაც მითამაშია. ეს არ ვიცი, არც ეს არ ვიცი თუ Mardum Story არის, საკმაოდ კარგია, მაგრამ არ ვიცი ეს რაღაცნაირი ლოგო აქვს. ეს არ ვიცი, ეს ორი, ეს საკმაოდ კარგი თამაში იყო, ძალიან გასართობი ადრე ვთამაშობდი. მოშავდე. ეციტი საკმაოდ კარგი არის, ანუ ძალიან კარში ჩავსვამ. არ მითამაშია ახალი აპდეითები და რაღაცები, მაგრამ რაც თავი მახსოვს, ძალიან მომწონდა ეს თამაში. ეს არ ვიცი, Mipsity არ მომწონს, აი არ მომწონს ეს როლპლეი თამაშები, ჩემი არ არის, ამიტომ აქ ჩავსვამ, მაგრამ დარწმუნებული რომ კაი თამაშია. Miner 7 არ ვიცი, Mining Simulator-ი კარში ჩავსვამ, რადგან ადრე ვთამაშობდი და ძალიან კარგად მახსოვს, როგორი გასართობიც იყო. Murder Mystery X-ი თუ არ ვცდები, ეს არის X-ი.
მგონი, არ ვიცი უბრალოდ. თუ ეგ არის, მაშინ ძალიან კარგი შევსვა, იმიტომ რომ ძალიან გასართობი იყო. ეს არ მითამაშია და ალბათ ეს smart mystery არის. ეს არ ვიცი, natural disaster-ი ძალიან კარგი იყო, სხვათაშორის ადრე თამაშობდით. სადღაც 3-4 ეპიზოდი მაგ გადაღებული და უყურეთ, ძალიან გასართობი იყო, ძველი ვიდეოებია, მაგრამ მაინც და ჩავსვამ ამას კარგში, რადგან ახალი აპდეიტები არ გვაქვს. ეს არ ვიცი. პარკურის სიმულატორი, ნუ არაფერი საოცრება, მოსაწყენია საკმაოდ, ამიტომ აქ ჩავსვამ. ეს არ ვიცი. Arts Phantom Forces Wime ეს ხო, ეს ძალიან მაგარი თამაში არის, იმიტომ რომ ანუ ესეთი ფიზიკები რაც ქონდა დამატებული და შექმნილი პირველია, მე მგონი, აი shooting Roblox თამაშებში მე მგონი პირველი თამაში ეს იყო, ერთ-ერთი. ეს არ ვიცი, Pizza Simulator არაფერი ისეთი არ არის, რაში ჩავსვამ. JoJo's თამაშიც ყოფილა, მაგრამ არ ვიცი, ამიტომ არ მითამაშია. Full Tycoon მახსოვს, არაფერი საოცრება. Prison Life-იც მახსოვს, ნორმალურია, არაფერი ესეც საოცრება. ეს არ ვიცი ესენი. Would you rather ეს ნათამაშები მაქვს და ნუ ნორმალურია, არაფერი ისეთი. Restaurant Tycoon-იც არის რა, ადრე ვითამაშე და იმდენად განსხვავებულიც არ იყო. Retail Tycoon-ი ესეც აქ იყოს. ეს არ ვიცი ესენი. Death Run-ი, Death Run-ი არის ჩემი პირველი Roblox-ის თამაში, აცოდეს მე მაგ ნათამაშები. ამიტომ მოდი მიუცემ კარგს, რადგან ნუ კარგ მოგონება დამრჩა. Stop It Slender ეს საკმაოდ არის, ანუ ცუდი არის ყოველ შემთხვევაში, არ არის შავსოთ. Skywars-ი ცუდი, ანუ არ მომეწონა ყოველ შემთხვევაში. Roblox Skywars-ი არის ძალიან ცუდად გაკეთებული. Speedrun-ს ჩავსვამ მეოთხე ნაწილს კარგში, იმიტომ რომ მართლა კარგად იყო დამზადებული. ეს არ ვიცი, Strucidi, Wime Strucidi ძალიან მომწონდა და ადრე თამაშობდი, ეხა დიდი ხანი არ მითამაშია. ავიტანოთ ეს ძალიან კარგში, იმიტომ რომ მე მგონი Fortnite-ის მაგვარი Roblox თამაში ესეთი არ არსებობდა და არც არსებობს შეიძლება, ამიტომ Strucidi იყოს ძალიან კარგში. Island Royals მირჩევნია მე პირადად, იმიტომ რომ უფრო კარგად ქონდათ შექმნილი Strucidi. ეს ნუ ნორმალურია, არაფერი საოცრება. არა, საკმაოდ ცუდად იყო გაკეთებული, მაგრამ ნუ კაი იყო თამაში. Surfy არ ვიცი. Theme Park Tycoon-ი ну нормалурия, არაფერი ესეც საოცრება. ეს არ ვიცი. Survive the Titanic, ადრე ვითამაშეთ ეს ობიდაც საკმაოდ გასართობი იყო. იმედია ობიზე არის აქ საუბარი. ადრე რო შექმნა ერთმა ობის შექმნამა, არ ვიცი რა მახსოვს სახელი. და ეს სხვათაშორის ნორმალურია, არაფერი საოცრება. Power of Hell, ოუ ეს როგორ მეზღება ეს თამაში. იყოს არის რა. Treasure Hunt სიმულატორი ეს ის არის, რომელსაც მე ვფიქრობ, თუ ეგ არის, მაშინ ვიდეოც მაგადაღებული და საკმაოდ კარგი თამაშია ეს. Vehicle Simulator საკმაოდ კარგი არის, კარგად არის შექმნილი. Roblox Water Park-ი არ მომეწონა მე. Okay, what the fuck, okay. არ ვიცი რაღაც გავწელე, ძალიან ცუდად, ამიტომ ეს ნაწილი არის იგივე არ ნათამაშები. არ ვიცი, ძალიან გაიბაგა საიტი, წარმოდგენა მაქვს რა არის და ამიტომ პირდაპირ ვიტყვი. Zombie Attack-ი ძალიან კარგი იყო ადრე მაგ ნათამაშები და Zombie Rush-იც ვითამაშეთ ადრე და ну нормалური იყო. ეს არის ჩემი tier list-ი. ყოველთან წელი არ არის, არ მაგ ნათამაშები ძალიან ბევრი Roblox თამაში როგორც ჩანს. რომელიც არ მომწონს ესენია Adopt Me, Mip City და Skywars. Skywars უბრალოდ ცუდად არის დამზადებული და ხო, მაგიტო არ მომწონდა. Adopt Me და Mip City არის roleplay თამაშები და მე პირადად არ მომეწონა. Bloxburg-იც ეგეთი რაღაც მსგავსია, მაგრამ უფრო უკეთესია მე მგონი ჩემი აზრით. შემდეგ მოდის Arira სექცია, რაც ну Arira. და ჩემთვის საუკეთესო თამაში მთლიან ში არის Jailbreak-ი და თუ არ ცნობი Squid Games, Hexa Games ჩავსვამდი საუკეთესოში ან ძალიან კარგში, იმიტომ რომ მართლა ძალიან ანუ სწრაფად შექმნეს რა და ძალიან ხარისხიანია. Okay, დაიფიქსა თურმე. ხო, აი Water Park ჩავსვამ Arira-ში. ეს არ ვიცი, ესეც არ ვიცი, ამას ჩავსვამ ნორმალურში და ესეც ნორმალური. ხო, საბოლოოდ ესე გამოიყურება ჩემი tier list-ი Roblox-ის თამაშებიც. Ну, ра, ყველა არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ, ну, რაც არის, ესე გამოიყურება. აღმოჩენ კიდევ ერთი tier list-ი, რომელსაც, ну, ბევრი თამაშია ძალიან, ამიტომ უცებ მიუყვები, რაც მომწონს და რაც არა. მიუყვეთ, ესე იგი, რაც არისო წინა tier list-ში და იმის მიხედვით შევაფასე პრინციპში, რადგან, ხო, ну, წინები ვიცოდით ისედაც უკვე და ჩემი შეფასებაც გასაგებია იმედია. ხო, აი ეს თამაში მიყვარდა, ადრე თამაშობდი, ჩავსვამდი კარგში. Roblox Spider-ი კიდე კაი ეს ვიყო, რადგან მინდოდა რომ შემიფასებინა. ამას ჩავსვამდი კარგში, რადგან რუკები არ გამოდის, სწორი ძალიან კარგში ჩავსვამდი, იმიტომ რომ მართლა კარგად აქვს შექმნილი, ანუ მართლა კაი კონცეფტია. დანარჩენები ანარ ვიცი, ანუ უკვე შევაფასეთ პრინციპში. და ხო, ანუ ეს თამაშები მე მგონი კარგებია. რა თქმა უნდა, თუ შეხვალთ ჩემს Roblox-ის პროფილზე
აკაც ჩავსვამ ხოლმე რა რომელია ჩემი საყვარელი თამაში და ასე შემდეგ და ეს სამი არის ჯერჯერობით ჩემი ფავორიტები და ხო შეგიძლიათ ესე იგი აკი ხილოთ ხოლმე რასაც დავამატებ ეს იქნება ესე იგი ჩემი ყველა საყვარელი Roblox-ის თამაშები. იმედი მოგწონეთ დღევანდელი ვიდეო, ეს ხო ესე იგი ჩემი აზრი რა თქმა უნდა ყველა თამაშზე, რა თქმა უნდა რომლებიც შეაფასე, რომლებიც არ მომწონ და ეს თამაშები რეალურად კარგია, მაგრამ მე პირადად არ მომწონს ესე რა თქმა უნდა არ მაქვს ესეთი უღამი, ესე რა თქმა უნდა მაგ თამაშების, რადგან უმეტესწილად როლპლეიებია და Roblox-ში როლპლეი მე პირადად არ მომწონს. თუმცა მე მსგავსი გადავიყავოთ სამ დამიტოთ ლაიქი, შემდეგ შეიძლება გავაკეთოთ Minecraft-ის მინი თამაშებზე თუნდაც, ან მობებზე ან რაღაც ეგეთი, ამიტომ დამიწერთ კომენტარებში შემდეგში რა თემატიკას გავაკეთო ეს ფაილისტი. ასე გამოიწერთ ახლა გააქტიურეთ ზარი და შემდეგ გადავიდეოთ. მადლობა დიდი. Там вот Instagram студентерс მეტი კონტენტ ჩემზე, თქვენ Instagram-ს სკისობ წარმოდებს და ბა ბა.